გესალმებით, შემოკარგებო და მე დღეს მინდა გაჩვენოთ როგორ გავასწოროთ ლაგები და ფრიზები პირო Evolution Soccer 2018-ში. ბევრს აგეგეთ პრობლემა და ისეთებსაც კი, ვისაც კარგი კომპიუტერი აქვს, ასე ვთქვა, და არა საშუალო და საშუალოზე დაბალი. მეც ანუ არ მოგთავთ კარგი კომპიუტერი, მაგრამ წესით უნდა კარგად წაეღო ეს თამაში, მაგრამ პრობლემები ჰქონდა და ნუ ვეძიე და მოკლედ გადავწყვეტე პრობლემაც და ეხლა გაჩვენებთ რა უნდა გააკეთოთ, რომ მოგეხსნათ ეს ფრიზები და ლაგები. ესე იგი, ხსნით control panel-ს, მეგობრებო, და შევდივართ NVIDIA-ს. ანუ ეს მეთოდი არის NVIDIA-სთვის, რაც შეეხება იმას, რა ქვია, ვისაც Radeon-ის კარტა გაქვთ, ამ შემთხვევაში ვერ გეტყვით ახლა ზუსტად ნამდვილად რა უნდა გააკეთოთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მგონი NVIDIA-ს მფლობელებს გამოგარგებათ. ესე იგი, ხსნით NVIDIA-ს. შევდივართ აი ამ პარამეტრებში, 3D setting-ის პარამეტრებში. აი აქ არის ორი ჩანართი, ერთი ეს და მეორე აი ეს. ვაჭერთ ამას. აქ ახლა ჩამოიწერება თქვენი პროგრამები, თამაშები და ყველაფერად დაყენებული გავთ. და აქ ვეძებთ აი ამას PS2018-ს. აი ამ ჩამონათვალში ნახავთ PS2018. თუ ამ ჩამონათვალში PS-ი არა გაქვთ, მაშინ აჭერთ Add-ს. და შეხვალთ თქვენი PS-ის ფოლდერში, სადაც PS-ი გაქვთ ჩაწერილი. და აირჩიეთ მის exe ფაილს, ანუ გამშვებ ფაილს. შემდეგ აი აქ ესეც იქნება PS-ი, შემდეგ აი აქ თავლა აი ამ ეს არის ამისი მონაცემები, ესე ვთქვათ, დაყენებული რა და როგორ არის. მოკლედ აქ ვეძებთ ჩვენ აი ამას ვერტიკალური სინქრონიზაციის ამბავს და ვუყურებთ რა წელი აქ. აქ უნდა ჩავრთოთ on, უნდა იყოს on, არ უნდა იყოს off-ი, არ უნდა იყოს ეს სხვა, ეს სხვა, ეს ეს. მოკლედ არაფერი არ უნდა იყოს, აქ უნდა იყოს on-ზე. მე პირადად აი ეს რო გავაკეთე, ხვანუ on-ს ჩაურთავთ, მივცემთ okay-ს. თუ გითხოს სადმე, თუმცა და ჯოლებრივ დავხურავთ ამას. და აი ამის შემდეგ წესით უნდა მომიხსნათ ეს ლაგები და ფრიზები. ილუზიები არ ნუ გიქნებათ იმაზე სიტყვაზე, რომ რაღაცა აი ძალიან სუსტ კომპიუტერს ეს რაღაცა ისეთ დიდ წარმატებას მოუტანს, ასე ვთქვა, და საშინოდ გაუმჯობესებს ის მოქმედებას. მაგრამ ასე თუ ისე ნორმალურ მონაცემებს კომპს ისეც, რომელსაც წესით უნდა წაეღო ეს თამაში და ვერ ქაჩავდა, წესით უნდა უშელოს. ამის შემდეგ თქვენ ასევე შეგიძლიათ, მეგობრებო, შეხვიდეთ თვითონ თამაშში. თამაშიც არსებობს რაღაცა სეტინგები, ამასაც გაჩვენებთ ახლა. ესე იგი, ჩავწერთ ახლა თამაში, მეგობრებო, შევდივართ თამაშში და აქ შევდივართ მე აი ამ მენიუში. დამატებითებში, ასე ვთქვათ, აქ ვეძებთ სისტემურ პარამეტრებს დაყენებებს, ასე რომ ვთქვათ, აი ეს არის. ესეთ კბილანები რო ახატია, შევდივართ თამაში. აქ ვეძებთ აი რენდერის პარამეტრები, ინგლისურად იქნება დაიგრე, რენდერის პარამეტრები, რუსულად წერია პარამეტრი ატრისოვკი. შევდივართ თამაში და უყურეთ აქ არის რამდენი რაღაცა. ესე იგი, აქ ნახეთ ახლა აი აქ შეგიძლიათ აირჩიოთ ყველაზე, ანუ ავტომატურად მიუწოთ ყველაზე დაბალი, საშუალო ან მაღალი ნასტროიკებს, რა გვაქვს ქართულად ნასტროიკას, კაცო, დამავიწყდა. მოკლედ მაგის შემდეგ უკვე ხო ეს აუცილებლად იყოს FXAA, ანუ არ იყოს AA, ეს იყოს აუცილებლად FXAA. ამის შემდეგ დანარჩენი უკვე თქვენ თვითონ შეგიძლიათ გააკეთოთ, ანუ წაუექსპერიმენტეთ რა, როგორზე რა იქნება. ჩემთან მაგალითად ეს ყველაფერი პრაქტიკულად ახლა მაღალზეა და ანუ აი ცოტა ის ბლური მაქვს გამორთული, იმიტომ რომ რაღაც გამეორებებზე და რაღაცებზე რო აჩვენებენ, რაღაცა ბლურავს რა ძალიან უკანა ფონსაც და ეგეთ რაღაცას და არ მომეწონა. და მაქვს ასევე გამორთული ესე გადაწოდებული პოსტ აბრაბოტკა, ანუ ეს პრაქტიკულად თითქმის ყველა
თამაში გამართული მაქვს, ხოლმე ესეც გამართული მაქვს. ანჩენი პრინციპში მეტი აქ არაფერი არ არის, წესით უნდა კომპიუტერს ამან უშელოს. კომპიუტერს და თამაშის უნდა უშელოს, რომ გაეშვეს. სულ ეს იყო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თუ კიდე რამე პრობლემა გიქნებათ, თავით დაწერეთ კომენტარებში. თუ მოგეწონათ ვიდეო და გამოგგდათ და ლაიქით აუცილებლად, თუ არ გამოწერილი არა გაქვთ არქივს აუცილებლად გამოიწერეთ. ასევე გაწერეთ ჩვენი Facebook-ის ჯგუფში, ლინკი და მონაცემები ყველაფერი ვიდეოს ქვეშ იქნება. მე კი ამით გემშვიდობებით, ჩემო მეგობრებო. მომავალ შეხვედრამდე კარგი მსვლელობებით.